დილამშვიდობისა. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, სადაც მიმდინარეობს ესეთი ტაროს გაშლა და შესაბამისად მოგაწოდებთ დღის პროგნოზს. დღეს არის ოთხშაბათი დღე და ვნახოთ აბა ტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. რა ინფორმაცია უნდა რომ მოგაწოდოთ? რა ინფორმაციით უნდა რომ თქვენ შეგაიარაღოთ, გაგაფრთხილოთ? საინტერესოა ხო? რას ელოდებით დღეს? სიტუაციებს როგორ წარიმართება ეს სიტუაციები, ეს მოვლენები, ეს დიალოგი იქნება თუ რაც იქნება? კარიერო საქმეში, ფინანსებში, პირად საკითხებში, ნახოთ აბა ადამიანები როგორ იქნებიან თქვენს მიმართ დღეს, განწყობილი ურთიერთგაგება ადამიანებთან, თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან როგორი იქნება, როგორ წარიმართება დღევანდელ დღეს, თუ არის დაგეგმილი შეხვედრა მასთან, დიალოგი და ასე შემდეგ. ნახოთ აბა. და ვიდეოს ბოლოს მოგაწოდებთ ტარო ლენორმანისაგან იღბლიანი არკანების კომბინაციას დღევანდელი დღისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, ისეთი ინფორმაცია, რომ აი იტყვით პირდაპირ, რომ ეს არის ჩემი. აბა ნახოთ, რამდენად არის თქვენი, რამდენად იქნება თქვენი დღეს მიღებული აი ეს ინფორმაცია, რომელიც ტაროდან წამოვა. კარგად ავჩეხავ და ვნახოთ აბა პირველი არკანი. არა, პირველი არკანი მე მიყვარს, როცა ლენორმანი გვაჩვენებს ხოლმე. ნახოთ აბა პირველი არკანი და იღბლიანი არკანები მიყვარს ლენორმანიდან. ვნახოთ დღის არკანი. მოემზადეთ დღის არკანი, იღბლიანი არკანი. ვნახოთ აბა, არა მარტო იღბლიანი, არამედ გამაფრთხილებელი არკანიც, ხო? რომელიც როგორც ვიცით, თითოეული არკანი ატარებს ინფორმაციას. ამ ინფორმაციას შეუძლია თქვენი ცხოვრების დაპროგრამება. გააჩნია რა პერიოდზე ეკითხებით ტაროს. თუ ერთი დღის პერიოდზე ეკითხებით, ერთი დღის პროგრამა, თუ ორი დღის, ორი დღის პროგრამა, ერთი კვირის პროგრამა და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, ერთი დღის პროგრამა ტაროსგან, ერთი არკანის ინფორმაცია. რა ინფორმაცია წამოვა დღევანდელი დღისთვის? აბა ვნახოთ. დღევანდელი დღისთვის. ცოტაც კიდე. ესე აბა დღევანდელი დღის ერთი არკანის ინფორმაცია, ექსპრეს ინფორმაცია, სტრაფი ინფორმაცია. ხედავთ ალბათ, რომ არ შეგაშინოთ. უბრალოდ ეს არის გამაფრთხილებელი ინფორმაცია. რაღაცა გაქვთ დღეს გადასალახი, რაღაცა პრობლემა, შეიძლება ის იყოს შეხვედრა ადამიანთან. იცით როგორი საუბარი? როგორი საუბარი, რომელზედაც შეიძლება ითქვას მთელი ღამე ფიქრობდით, რომ აი როგორ იქნება, როგორი შეხვედრა იქნება ამ ადამიანთან, როგორ წარიმართება ლაპარაკი, ან შეიძლება ეს ეხებოდეს თქვენს საქმიანობას. აი როგორი იქნება, როგორ წარიმართება საქმე, ზოგჯერ თანამშრომლებთანაც დაძაბული სიტუაცია გვაქვს, ხომ ხვდებით და ვიძაბებით, რომ აი ახალი დღე რო გათენდება, ვაიმე ნეტა როგორი იქნება, დღეს ხომ არ დამიძაბავს სამუშაო დღეს. აი რაღაც აი ესეთი განწყობა ჩანს აი ამ არკანიდან, ხომ გესმით? ეს არის თქვენი გადასალახი, ბარიერია ეს, გესმით? არც ისე ადვილი, მაგრამ მონდომებით, რა თქმა უნდა, და სურვილით, როცა თქვენ უკვე შეიარაღებული იქნებით ამ ინფორმაციით, უფრო მეტი პოზიტივით ებრძოლეთ, ხომ გესმით? მეტი პოზიტივი. დაგხვდებათ სიტუაციიდან, დაუშვათ უარყოფითი ენერგია, დაგხვდებათ სიტუაციიდან რაღაცა ისეთი ბარიერი, რომელიც ძნელი გადასალახია, და ახვედრეთ მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარულით მიუდეგით, ხომ გესმით? მეტი სიყვარულით. კარგით, აი ეს იყო ძალიან ისეთი ექსპრეს პასუხი დღევანდელი დღისთვის. აბა ვნახოთ მთლიანობაში როგორი იქნება დღევანდელი დღე. ნახოთ აბა. აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო, ასე გვაფრთხილებს.
როცა გაფრთხილებული ხართ, უკვე ადვილია, იცით, იქ ბარიერის გადალახვა, წინააღმდეგობების გადალახვა, იქ ვთქვათ, ნეგატიური ადამიანების შეხვედრა და მათი მოგერიება. ადვილია უკვე, როცა უკვე გამზადებული ხართ, შემზადებული ხართ ამისთვის. უკვე ეს დაახვედრებთ უკვე საწინააღმდეგო ენერგიას. ის თუ ნეგატიურად მოდის თქვენთან, თქვენ დააყვედრეთ სიყვარული, სითბო, მიტევება და სიყვარული, სითბო და მიტევება ბევრად უფრო აღემატება ნეგატიურ ენერგიებს თავიანთი ენერგეტიკული ვიბრაციით, მომგესმით, ენერგეტიკული სიხშირეებით. და ამიტომ სიყვარულით ყველაფერს დაძლევთ და პოზიტივით, ყველაფერს აბსოლუტურად. აი, რაღაც ამოვარდა ესეთი არკანი. თქვენ გაძლიერებული ხართ, შეიძლება ითქვას უკვე ამ ინფორმაციით, აი ეს არის უკვე მეორე დასტის არკანი. თქვენ ხართ გაძლიერებული ამ ინფორმაციით, რაც მიიღეთ ლენორმანის არკანიდან, რომ თქვენ გაფრთხილებული ხართ, აი რაღაცა წინააღმდეგობრივი სიტუაციის, ხომ გესმით? ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ აი იმ ენერგიით, რაზედაც ვსაუბრობდით. დღე გთავაზობთ ნეგატიურ ინფორმაციას, თქვენ დაახვედრეთ პოზიტივი. დღე გთავაზობთ ნეგატიურ ადამიანებთან ურთიერთობას, თქვენ დაახვედრეთ მიტევება, სიყვარული, მოთმინება, ყველაფერი კარგად იქნება. აბა ნახოთ ახლა, შევხედოთ პირადი საკითხები, როგორი იქნება თქვენი შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ნახოთ, შევეკითხოთ. დღეს არის ოთხშაბათი დღე და იშლება ტარო ოთხშაბათი დღის პროგნოზის მისაღებად. რომ ნახოთ თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყოს დღევანდელი დღისთვის. პირადი საკითხები ოთხშაბათი დღისთვის. პირადი საკითხები, პირადი ცხოვრების საკითხები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობა, შეხვედრა, როგორ წარიმართება? როგორ წარიმართება? თქვენ ნერვიულობთ ამ ურთიერთობაზე. ნერვიულობთ და იმედი გაქვთ, რომ რაღაცა გამოვა. იმედი გაქვთ, რაღაც იმედიანად უყურებთ. და იცით, როგორი სიტუაციაა? ისეთი სიტუაცია, რომ აი ნაბიჯს ვერ დგამთ რაღაცა, ძალიან მისგანაც ელოდებით რაღაცა ნაბიჯის გადადგმას, ხომ ხვდებით და თქვენ ფიქრობთ, რომ რატომ გადავდგა მე ნაბიჯი, როცა შეიძლება რომ იმან გადმოდგას. აი რაღაცა ესეთი სიტუაციაა. თან ამ დროს ძალიან ბევრს ფიქრობთ, რომ გონიათ, რომ ეს ურთიერთობა დასასრულისკენ მიდის. აბა ნახოთ, განვაგრძოთ ახლა ამ თემასთან დაკავშირებით. სხვათაშორის ამ პიროვნებიდან მოდის რაღაც ისეთი სასიამოვნო მესიჯი, შეიძლება ზარი, იმდენად რომ თქვენ გაგეხარდეთ. აბა ნახოთ, შეიძლება საჩუქარიც იყოს. აბა ნახოთ, ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, თქვენს მიმართ. ახლობლები, არ ვიცი, შეიძლება მეგობრებიც ეუბნებიან ამ პიროვნებას, რომ რა გჭირს ადამიანო, მოიქეცი ნორმალურად, ნუ ანერვიულებ. ხო, კი ბატონო, ძალიან პოზიტიურად ამოდის ეს პიროვნება და თქვენი ურთიერთობა, ჩემოკარგო. მინდა გითხრათ, რომ აი ეს თქვენი ემოციები, თქვენი დარდი დაკარგავს თავის, აი ამ, როგორ გითხრათ, უსაფუძო თქვენი დარდი. მაგრამ ალბათ რაღაცა დაინახეთ თქვენს ურთიერთობაში, რომ აი ესე დარდოთ. აი ეს პიროვნება თქვენს მიმართ ამოდის პოზიტიურად. კონკრეტულად ისე, რომ ისე შემოტრიალდება ეს საქმე, ისე შემოტრიალდება ეს ურთიერთობა, რომ გაკვირვებულიც კი იქნებით, რომ აი გეგონათ დასასრულისკენ მიდიოდა, მაგრამ ყველაფერი ისეა, როგორც თქვენ გაგეხარდებათ. აი ესეთი არკანი, სამი არკანი ამოვიდა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და თქვენთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნუ ნერვიულობთ, ნუ იძაბებით, ნუ ხართ ეჭვებით შეპყრობილი.
პიროვნებასთან გესმით? Ну, хотя ჭუბი შეპყრობილი, ეჭვიანობა მამაკაცებს არ უყვართ. Имитом რამდენადაც ისინი არიან თავისუფლების მოყვარეები. გესმით? არ უყვართ ეს ეჭვიანობა. მიუშვით, გაუშვით და რაც უფრო მიუშვით, რაც უფრო მე თავისუფლებას მისცემთ, უფრო ეყვარებით თქვენ, გესმით? უფრო მეტად დაგაფასებთ. დამიჯერეთ, დამიჯერეთ მე თქვენ. Ну, დაიძაბებით, იმიტომ დაძაბული ქალის სახე, დაძაბული ქალის სახე და ნერვიული ქალის სახე საერთოდ მამაკაცებს არ უყვართ. არ უყვართ, საშინლად არ უყვართ. მამაკაცებზე ძალიან ისე მოქმედებს სენსიტიურად ქალის ცრემლები. ქალის სევდა, რომელიც გამოხატავს მათ მიმართ სიყვარულს. მოგესმით, აი ესეთი რაღაცები უყვართ და ხიბლავთ. შემდეგი შეკითხვა: კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ოთხშაბათი დღისთვის. ვნახოთ აბა, რა იწყება დღეს? რა საქმიანობას იწყებთ დღეს? როგორ მიმდინარეობს თქვენი საქმე და როგორ ხედავს ტარო დღევანდელი დღიდან, დღის გადასახედიდან თქვენს საქმიანობას? ვნახოთ აბა, როგორ ხედავს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა, ვნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ოთხშაბათი დღის პროგნოზი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენს ქვეცნობიერს კითხეთ აბა, რა მდგომარეობაშია თქვენი კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კითხეთ თქვენს ქვეცნობიერს. ვერ გეტყვით, რომ ეხა ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. მაგრამ აქვს ღალატი, ესა, ერთი წამით, ღალატს აქვს ადგილი თქვენ საქმიანობაში, ვიღაცა გაგიდგებათ, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ვიღაცა გაგიდგებათ, შეიძლება ვიღაცამ გული გატკინოთ, შეიძლება ვიღაცამ რაღაცა ფინანსები დაგაკლოთ. აი ყოველ შემთხვევაში რაღაც ისეთი სიტუაცია იქნება, რომ თქვენ საქმიანობაში ხომ იგრძნობთ ვიღაცისგან ღალატს. გესმით? პარტნიორისგან თუ მეწყვილისგან თუ თანამშრომლისგან თუ ვიღაცისგან, აი იგრძნობთ ღალატს. არა, თანადგომა ხო იყო ადრე, აღარ იქნება ისეთი თანადგომა, ხომ გესმით? ამას იგრძნობთ თქვენი ქვეცნობიერით, თქვენი ინტუიციით. მოდით აბა, როგორ მოგვარდება ეს სიტუაცია, როგორ ხედავს ამ სიტუაციის მოგვარებას ტარო, როგორ ხედავს? კი ბატონო, კი ბატონო, მოაგვარებთ ჩვენი რად კარგად, მაგრამ ეს იქნება დაკავშირებული ნერვებთან, ემოციებთან, ნერვებთან და ემოციებთან. თქვენ ეს გეგონებათ ეს სიტუაცია, რომ თითქოს დაიქცა ქვეყანა, რაღაცა ძალიან ძალიან მეიტანთ გულთან. გესმით? ძალიან მეიტანთ გულთან. ამ დროს ეს შეგიძლიათ თქვენ, რომ აქედან დააღწიოთ ძალიან ისე ადვილად თავი. გესმით? განთავისუფლდით ემოციებისაგან, მოეშვით, მოდუნდით და აუცილებლად გამოსცება გზა, გამოსავალი. აი ნახეთ თქვენი სიხარული აი ამ სიტუაციიდან დაძრომის, ასე ვთქვათ, და აი ეს არგანი კიდევ ის კოშმარი, რომელიც თქვენ გეგონებათ, რომ აი ამ სიტუაციამ შეგიქმნათ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს არ იქნება ადვილი და როიტყვენ ძალიან პოზიტიური ინფორმაცია თქვენთვის და პოზიტიური გასაგები თქვენთვის, მაგრამ კიდევ გეუბნებით, არ ღირს, ძალიან დიდხანს არ ჩაუფიქრდეთ, ძალიან დიდხანს არ ჩაუღრმავდეთ აი ამ სიტუაციას, რაც მოხდება თქვენს საქმიანობაში. თქვენ შეგიძლიათ ამ სიტუაციიდან ძალიან კარგად ამოსვლა, ამ სიტუაციიდან რამდენადაც პერსპექტივა ჩანს, აი აქ პერსპექტივა ჩანს. ისეთ ეს როგორი არკანია, რომ აი რაღაცა კოშმარს ნახავს ადამიანის სიზმარში, გესმით? გათენდება და არაფერი, აი რაღაცა ისეთი რაღაცა, ხომ გესმით? და ამიტომ გეუნებით, რომ ძალიან არ ჩაუღმავდეთ, დრო არ დაკარგოთ დიდ დეპრესიაში და ფიქრებში. თუ არის გამოსავალი, რომ ახალი საქმე დაიწყოთ, ახალი საქმე დაიწყეთ. თუ არის გამოსავალი, რომ ეს საქმე გამოასწოროთ, მაშინ ეს საქმე გამოასწორეთ. გესმით? უნდა ღირდეს. თქვენ უფრო უკეთესად გეცოდინებათ ახლა ამ საქმისთვის, როგორ უნდა მოიქცეთ. თუ არის საჭირო გადგომა,
გადგომა ამ საქმიდან, მაშინ უნდა გადგეთ, მაგრამ ეს უნდა გააკეთოთ დროულად. დიდი ხანი არ უნდა ამას ფიქრი. მაგისი თქმა მინდა. რამდენადაც ეს მაინც გელოდებათ თქვენ, აი ეს მშვიდობიანი კმაყოფილება, ესმით, კმაყოფილება. უბრალოდ დროულად მიიღეთ გადაწყვეტილება. და ყველაფერი კარგად იქნება. ეს როგორც გამაფრთხილებელი ინფორმაცია დღის, ოთხშაბათი დღისთვის. აი ამისი რაღაცა დასაწყისი შეიძლება დღესვე გამოჩნდეს. რაზე ვსაუბრობ? კარიერაზე, ფინანსებზე. რაზედაც ვისაუბრე? აი ამ რაღაცა გადგომის, ღალატის თუ რაღაცა წარუმატებლობის ფესვები შეიძლება დღესვე გამოჩნდეს, გესმით? და თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციისთვის და იცით უკვე როგორც მოიქცეთ. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ აბა, როგორც ვთქვით, ესე იგი ექსპრეს პასუხი, რაც ამოვიდა ლენორმანიდან, ის გრძელდება აი ამ ცალკეულ თემებზე, რაც იშლება ახლა ამ ტარო რაიდერით. ბარიერის გადალახვა, რომელიც არც ისე ადვილია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეგიძლიათ. შეგიძლიათ, თქვენ ძალებში შედის ეს. შეგიძლიათ. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხები ვნახოთ აბა. ჯანმრთელობის თემა. დღევანდელი დღე. ვისაც დაწყებული აქვს მკურნალობა, ელოდება შედეგს, ელოდება გამოჯანმრთელებას. ვნახოთ აბა რა პასუხი აქვს, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის, ტარო რაიდერს. თქვენი ემოციები ჩანს დღეს. კენ ემოციები ჩანს და ძალიან ბევრს ნერვიულობთ. Ну, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ეს ეხება ჯანმრთელობას, შემოკარგებო და აქ ჩანს გამოჯანმრთელება. გამოჯანმრთელება, რასაც დრო დასჭირდება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის სარეაბილიტაციო, რეაბილიტაცია, აღდგენა და აი გამონათების ვარსკვლავი. ცისკრის ვარსკვლავი ჩანს, შემოკარგო, რომ აქ არის გამოჯანმრთელება, გამოჯანმრთელება ჩანს. და რომ სანერვიულო არაფერი არ გაქვთ. კი ბატონო, თქვენი კმაყოფილებაც გამოჩნდა ჯანმრთელობასთან მიმართებაში. ეს რაც შეეხება ოთხშაბათი დღის ჯანმრთელობის პროგნოზს. ეხლა ჩვენ დაგვრჩა ადამიანებთან ურთიერთგაგება დღევანდელ დღეს, აბა როგორი იქნება? როგორი იქნება ადამიანებთან ურთიერთგაგება დღევანდელი დღის პროგნოზი? ოთხშაბათი დღე. ადამიანებთან ურთიერთგაგება, აბა ვნახოთ. როგორი იქნება დღეს? ადამიანებთან ურთიერთგაგება, მინდა გითხრათ, რომ მშვენიერი კარგი იქნება, თქვენი პოზიტივი ჩანს, რომ ამდენადაც გაძლიერებული ხართ ამ ინფორმაციით და რა თქმა უნდა, ბუნებრივია ყოველივე იქიდან გამომდინარე, რაც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ და რა ინფორმაცია წამოვიდა. აი ნახეთ, გზების პოვნის არკანი ამოვიდა, გზა ხსნის, საკუთარი თავის ხსნა, გესმით? და აი ამ გზებს ეძებთ. ბუნებრივია. აბა ვნახოთ, რამდენად პერსპექტიულია ჭკვიანურად თქვენი მხრიდან ამ გზების პოვნა. იბრძვით, ბრძოლის უნარი გაქვთ შესანიშნავი და საბოლოოდ კმაყოფილება. მეტი რა გინდათ? ესე იგი, პრობლემები ამოვიდა ნამდვილად დღევანდელ დღეს და ეს პრობლემები აუცილებელი კი არა, მაინც დღეს მოხდეს. უბრალოდ აი ეს ფესვები, ის ჩანასახი, რაც შეიძლება მოხდეს უახლოვეს დღეებში, ხო? აი ეს დღეს უკვე ჩანს. ჩანს აქ თქვენი ბრძოლა აი ამ პრობლემების მოგვარებისთვის, რასაც მშვენივრად ახერხებთ და თქვენი კმაყოფილება. მეტი რა გინდათ? თქვენი კმაყოფილება, რაც დაძლევადია, რასაც თქვენ შეგიძლიათ რომ მოუგრიხოთ კისერი, იყოს რა პრობლემა, ყოველთვის ხომ არ არის ცხოვრება ესე ფიანდაზით მოფენილი. რაც არის მოგვარებადი, ასე ვთქვათ, რაც არის დაძლევადი, ეს ყველაფერი, ნუ, შეიძლება მივიღოთ,
იმიტომ რომ რამდენადაც ეს არის ცხოვრება. ხან ისე ვიქნებით, ხან ასე ვიქნებით. ხან კარგად ვიქნებით, ხან ცოტა დაბლა ვიქნებით. მე ვცდილობთ ხოლმე რომ ეს დაბლიდან ამოვიდეთ და ამოვდივართ კიდევაც. თავარია იყოს ჯანმრთელობა, თავარი იყოს სურვილი და რწმენა. გესმით და ყველაფერს შეძლებს ადამიანი. ყველაფერს. ადამიანი არის უნიკალური ორგანიზმი, უნიკალური თვითგადარჩენის უნარი აქვს უმაღლეს დონეზე. ამისთვის სამყარო მოგვცა გონება. ოთხი კიდური, ხელები, ფეხები, ხედველობა, ლოგიკა, ლოგიკა. ადამიანმა უნდა გამოიყენოს ეს ყველაფერი. ისე, რომ გადაერჩინოს თავისი თავი. მე არ ვამბობ, რომ ყველაფერზე წავიდეს. არა. აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ სიყვარულით, მოთმინებით, მიტევებით ყველაფერს დაძლიოს. შეიძლება. და უფრო ადვილად დაძლევს, ვიდრე აგრესიით, ვიდრე ძალადობით. ძალადობრივად მოპოვებული არაფერი არ შეერგება ადამიანს. არაფერი. მოდით ნახოთ ახლა ზოგადად სიტუაცია, რასაც თქვენ დღეს ელოდებით, ოთხშაბათ დღეს, რასაც ელოდებით, აბა ვნახოთ. როგორ გაართმევთ თავს, აბა ვნახოთ ლენორმანიდან. გასაღები, რა თქმა უნდა, ლოგიკურია და ჩვენ აი დღეს მთელი აი ეს გაშლა, რაც გავაკეთე პირად საკითხებში, კარიერაში, ჯანმრთელობის მიმართულებით, ადამიანთან ურთიერთობა, ხო? აი ყველა მიმართულებით თქვენ ნახულობთ გამოსავალს. ეს არის გასაღები. ყველაფერს არგებთ მშვენივრად, კარგად და გამოსავალს ნახულობთ. აი ნახეთ. ეს არის როიტყვიან ოთხშაბათი დღის პროგნოზი. აი ესეთი მშვიდობიანი, ასეთი კარგი, ასეთი ლოგიკური. შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს არკანი და შეინახოთ როგორც იღბლიანი არკანი დღევანდელი დღისთვის. ყველაზე მორგებული, ყველაზე ლოგიკური, ყველაზე აი მართლა როიტყვიან ტარომ თვითონ იცის რა, თვითონ იცის რა დროს როგორი ინფორმაცია ამოვიდეს. სწორედაც რომ დღევანდელ დღეს აი ესეთი არკანი გჭირდებათ თქვენ, ესეთი რომ მოარგოთ ყველა სიტუაციას. ეს გასაღები და ეს გასაღები თქვენ უკვე იცით რაც არის. ეს არის სიყვარული, მოთმინება და პოზიტივი. ეს არის თქვენი გასაღები და რა თქმა უნდა ჩქვა გონება. აი ესეთი იყო დღევანდელი ოთხშაბათი დღის პროგნოზი ტაროსგან. ჩვენ გავშალეთ ტარო რაიდერი და ლენორმანის ორაკული. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს სამყაროსთვის. ტაროს სამყაროსთვის კი არა და ტაროს არხისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ტაროს, ესე იგი, პერსონალურად გაშლის მსურველთათვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პირადად გავშალოთ პერსონალურად ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ აი კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხს ტაროდან. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებთ უკვე გაფრთხილებული ამ ინფორმაციით და შესაბამისად შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მშვიდობიანი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. ღვთისმფარველობა თქვენი.